მოგესალმებით, მინდა ჩემი ახალი ნოველა სახელი თუ საზღვრო წაგიკითხოთ. მთის ციცაბო აღმართს მეუყვება სხეულის ყავარჩნებს და ცნობილი უსუსური ადამიანი. კეთილი ზრახვები ამოძრავებს მის მფარველ ანგელოს. ალბათ ცხოვრებამ არაერთხელ გააწნა სახეში მოულოდნელობის მწარე სილა და უკმაყოფილებლობის განცდით შეპყრობილ სიხარბე ჩვევად გადაექცა. სურვილების დაუსრულებელი ჩამონათვალი ცეცხლმა შთანთქა, ქარის ქროლვაში დამაყრუებელი დუმილი მწვინვარებს, წლებს, თვეებს, კვირის დღეებს, საათებს და წუთებს უმიზნო დარღვევს სულის შემძვრელი მიწისძვრა. სიბნელე მხმელეთზე მიმოფანტა მეტასტაზები, დასნეულებულ მიწაზე ობმოდებულ ნაჭუჩში გამომწყდეული ვირთხებით სახცახები. ვიღაც გარდაიცვალა. პროცესიაზე შავად დაბურული მანქანის მინები თვალის მომჭრელად ლაპლაპებენ, გზის ოკეანეში დარგული განათების ბოძების ოაზისის შუქზე. ჰაერი ადამიანის დამძიმებულ და ხამენათევ ჩალურჯებულ კუთუთოებს კაწრავს. მიცურავს ნავი უჰორიზონტო ოკეანეში, ტალღებს მიყვება ნაფოტები და ჩვილი ქარი. გაყუჩებულ ტკივილს ხამეუტეხ ძილს პირდება. კანს გამოცილი ადამიანი დაკოჟრილი ხელებით თხრის საკუთარ საფლავს. ხურს მიწის გული. ნიღაბმა აირეკლა ნახევარ მთვარე და გაერინდა. ელვის სისწრაფით ჩაიქროლა მატარებელმაც. იხსენიებ შენ სულს და არ იცი, ცოცხლად მეიჩნიო საკუთარი თავი თუ გარდაცვლილად. ერთი მხრივ სუნთქავ, საუბრობ, დგახარ, მეორე მხრივ კი არაფრიდან არაფრამდე მოგზაურობ. სადღაც იმედის ნაპერწკალს ალბათ რომ მოჰკრა თვალი, სადმე ქუჩაში რომ იპოვო შენშენი თავი იქნებ არც ჩაქრემს გავსადიმ ვარსკვლავისა, რომელიც ოდესღაც ზეცაში ბრწყინავდა. ქუჩის ხმაური ჩაანაცვლა მთებიდან ცრემლობად ჩამოღვილმა ნაკადულის რაკრაკმა, ტელეფონის განუწყვეტელი ზარისხმა უსახელო ჩიტების ჭიკჭიკმა, რეალობის მტკიცე როზგი უფლის რწმენამ. მთის ციცაბო აღმართი აიარე, ახლა მწვერვალზე ხარ და პირველად განიცადე გრძნობა, რომელსაც თავისუფლება ჰქვია. ადამიანი უიმედობის და მოწყენილობის ტყვეა. ადამიანი ვნებებს ემონება და ყოველ წაბურძიკებაზე სხვისკენ იშვერს ხელს. ადამიანი სიხარბის და ბოროტების მორჩილია და მხოლოდ მაშინ თავისუფლდება, როდესაც შეიგრძნობს სამყაროს უსაზღვრო აღმაფრენას და ღმერთის კეთილ და ძლიერ ხელს. დაწერის თარიღი არის 16 იანვარი 2024 წელი. დილის 6:08:08. მადლობა.